ჩუნებაც იგეგმება რატომ გახდა საჭირო საყოველთაო აგროდაზღვევის მოდელის შემოღება, როგორ მუშაობს არსებული პროგრამა და რა ხარვეზებია აგროდაზღვევის მიმართულების თემაზე უკვე ნამდვილად გვერდება ნუცა შუბაშვილი. ნუცა, რა ტიპის კონცეფციაზე მუშაობს სოფლის მეურნეობის სამინისტრო? გისმენთ ჩემს პირდაპირ ეთერში ხარ. სახელმწიფოს თანადაფინანსების მაღალი წილის მიუხედავად აგროდაზღვევა ყველა ფერმერისთვის დღემდე არ არის ხელმისაწვდომი. ასეთია სოფლის მეურნეობის მინისტრის შეფასება მიმდინარე პროგრამასთან დაკავშირებით. შესაბამისად უწყება აგროდაზღვევის ისეთ მოდელზე მუშაობს, რომლის ფარგლებში სახელმწიფოს თანამონაწილეობით ის საბაზისო ხარჯებიან ასხაურდება, რომელიც ფერმერმა მოსავლის მოსაყვანად გასწია, ხოლო სუბსიდია აღარ გავრცელდება მოგების ნაწილზე. შესაბამისად აღნიშნული პაკეტი ბენეფიციარებისთვის უფრო ხელმისაწვდომი გახდება. რაც შეეხება დღეს არსებული აგროდაზღვევის პროგრამის ხარვეზებს, ლევან დავითაშვილის განცხადებით ერთ-ერთი მათგანი ზარალების შეფასების სისტემას უკავშირდება. ჩი შემთხვევაში და ბევრ წვრილ ფერმერს ჩვენი შედარებით უფრო ასე ვთქვათ მაღალი ხარისხის პროგრამები, რომელიც რა თქმა უნდა უფრო ძვირი ღირს, მიუხედავად იმის, რომ სახელმწიფო თითქმის 70-80%-ს ზოგ შემთხვევაში აფინანსებს სადაზღვო შენატანის ან სადაზღვო პრემიის, მაინც ყველასთვის ყოფილიყო ხელმისაწვდომი და გავრცელდეს ყველა იმ ადამიანზე, რომელიც სასოფლო სამეურნეო საქმიანობით არის დაკავებული. შევინარჩუნებთ იმ მოდელს, რომელიც გვაქვს, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ეს უკვე მუშაობს, ამან უკვე გააჩინა სადაზღვო სექტორის მიმართ ინტერესი. აქაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ წავიდეთ ისევ სადაზღვო კომპანიების მხარეს მათი გამოყენებით. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ კომპეტენციის განვითარება ძალიან გრძნობიარია ზარალის შეფასების და ადმინისტრირების, ანუ ზარალის რეგულირების ნაწილში. სახელმწიფოს თანადაფინანსების წილი, რომ პირდაპირ პროპორციულად აისახება გაყიდული პოლისების და ბენეფიციარების რაოდენობაზე, ოფიციალური სტატისტიკას ადასტურებს 2014 წელს, როდესაც სახელმწიფო თანადაფინანსება 95% იყო, 21000-ზე მეტი პოლისი გაიყიდა, ხოლო დაზღვეული მიწის ნაკვეთების ფართობა 18000 ჰექტარს გადააჭარბა. 2015 წელს კი, როდესაც სახელმწიფო დაფინანსება თითქმის ორჯერ შემცირდა, სულ 7614 პოლისი გაიყიდა. შესაბამისად ფერმერებმა 5000 ჰექტარი ფართი მიწის ნაკვეთები დააზღვიეს. მიმდინარე წელს კი სახელმწიფოს თანადაფინანსების წილი 70-80%-ია, შესაბამისად უკვე გაცემულია 16000-ზე მეტი პოლისი და დაზღვეულია 15000-ამდე ჰექტარი, რისთვისაც ბიუჯეტიდან 8 მილიონამდე ლარი დაიხარჯა. სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოში აცხადებენ, რომ პროგრამის ფარგლებში გამოვლენილ ხარვეზებთან, მათ შორის ზარალების შეფასებისა და პროდუქციის საბაზრო ფასის დადგენასთან დაკავშირებული პრობლემების აღმოსაფხვრელად უკვე მიმდინარეობს მუშაობა. 4.5 მილიონს აჭარბებს დღეის მდგომარეობით ისიანი, რაც 2016 წელს დადგა. ამ თანხის უდიდესი ნაწილი უკვე ანაზღაურებულია. ერთიანი მიდგომის შემუშავებაზე დიახ საუბარი, იმაზე, რომ სტანდარტულად, ცენტრალიზებულად საზღვაო კომპანიებმა ერთიანი სისტემით შეაფასონ. დღესდღეობით საქართველოში, ასე ვთქვათ, არ არსებობს ფასის სრულყოფილი წლების შესაბამისი სტატისტიკა იმისთვის, რომ ხო ზუსტად დადგინდეს რა იქნება მომავალ წელს ფასი, მაგალითად ყურძნის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ველოდებით ყოველწლიურად ახალ ფასს. ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებითაც რაღაც ტიპის დახვეწა დაგვჭირდება და ამაზეც მუშაობთ, რომ ვთქვათ, შემდეგ იმ პროდუქტში, რომელსაც ვთქვათ საყოველთაოისთვის გამოვიყენებთ. აღნიშნულმა ხარვეზებმა კი აგროდაზღვევით მოსარგებლე ფერმერებს პრობლემები შეუქმნა. აისეტის კვლევითი ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით, პროგრამის ერთ-ერთი უარყოფითი მხარე ფერმერების არაინფორმირებულობა, ასევე პროგრამის სერიოზული ხარვეზია მისი დიზაინის ხშირი ცვლა. იყიდა სექტემბრის თვეში ვაუჩერი და შემდეგი ორი თვე ქონდა დაზღვეული, ეს იყო თორცდები ყურძენზე, შემდეგი ორი თვე ქონდა დაზღვეული და მისი ზარალი დადგა დაუშვათ მომდენო წელს. მათ მან არ იცოდა, რომ არ მიაწოდა შესაბამის ინფორმაცია აგენტმა, ისე გამოვიდა, რომ მოსავალი დაზღვეული ქონდა 2015-ში და არა შემდეგ წელს. ასე ვთქვათ, ეს ინფორმაციები სწორად უნდა იყოს ფერმერამდე მიწოდებული, შემდეგ ესეთი სახის პრობლემები არ დადგეს. რა თქმა უნდა, აი ესეთი ცუდი გამოცდილების შედეგად ეს ფერმერი აღარ დაეზღვევა მომდევნო წელს თავდაპირველ პერიოდზე. კარგი იქნება, რამოდენიმე წელი, 5 წელი მაინც
მაღალი სუბსიდირების დონე, ერთი და იგივე სუბსიდირების დონე იქნებოდა. Ფერმერს უფრო აუმაღდებოდა ცნობიერება, გაიგებდა რა არის დაზღვევა, რა სარგებელი მოაქვს მისთვის და აი ამ დროის გასვლის მერე, ცოტა დროის გასვლის მერე შესაძლებელი იყო ეს სუბსიდირების დონეები თანდათან შემცირებულიყო და არა ასე რადიკალურად 95-დან 55-მდე მომდევნო წელს. სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ საყოველთაო დაზღვევის პროგრამის შემუშავება 2017 წლისთვის ვერ მოესწრება, შესაბამისად მომავალ წელს აგროდაზღვევის მხოლოდ არსებული პროექტი იქნება ძალაში. სახელმწიფო აგროდაზღვევის პროგრამის ფარგლებში ამ ეტაპზე მოსავლის დაზღვევა შესაძლებელია სეტყვისგან, ჭარბი ნალექისგან, ქარიშხლისა და საშემოდგომო ყინვისგან. სანამ აგროდაზღვევა საყოველთაო ხასიათს მიიღებს, ქვეყნის მასშტაბით საკუთარი მოსავალი ფერმერების მხოლოდ 5-6% აქვს დაზღვეული. მაშასე რაგზის გავლა მოუწევს საყოველთაო აგროდაზღვევის კონცეფციის შესამუშავებლად ქვეყნის ხელისუფლებას. ცხადი ამ ყველაფერს ბიზნეს კონტაქტი აქტიურ რეჟიმში დააკვირდება. ძალიან დიდი მადლობა ნუცა შუბაშვილს თემის ტრადიციულად საინტერესო რეზიუმირებისთვის და განვაგრძობთ გამოშვებას. თურქეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაში